ივანიშვილის რეჟიმისა და ეკლესიის ადმინისტრაციისთვის მიუღებელი სასულიერო პირი წინამძღვრობიდან გაათავისუფლეს. ამ ფორმით დასაჯეს და არაპატიეს არქიმანდრიტ სამოქალაქო პოზიცია, რომელსაც ის ღიად გამოხატავს. დოროთე ყურაშვილი სამების საპატრიარქო ტაძრის ლავრაში გაამწესეს, იქამდე საპატრიარქო ნაბიჯ-ნაბიჯ მოქმედებდა, როგორც კი დოროთე ყურაშვილის საჯარო პოზიცია ოლიგარქის რეჟიმისთვის პრობლემა გახდა, მაშინვე ჩაერთო სადამსჯელო მექანიზმები. დოროთე ყურაშვილის წინააღმდეგ განსაკუთრებით აქტიურობდა დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე, რომელიც საპატრიარქოში უფრო მეტი გავლენით სარგებლობს, ვიდრე ეს მის ოფიციალურ პოზიციას. საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსობა შეესაბამება. არქიმანდრიტი დაბარებულიც ყავდათ და საქმეც გაურჩიეს. მიუხედავად მუქარისა, საპატრიარქომ ვერ შეძლო დოროთე ყურაშვილის გაჩუმება. ამას კი დღეს მოჰყვა კომისიის სხდომა და დისციპლინური და ზნეობრივი ხასიათის ეგრეთ წოდებული დარღვევების დადგენა. კომისიას მოსაყდრე შიო მუჯირი ხელმძღვანელობდა. არქიმანდრიტს ამ სხდომის საჯაროობა სურდა, მაგრამ საპატრიარქომ არ დაუშვა ასეთი ფორმატი. შესაბამისად, კომისიის მუშაობამ დოროთე ყურაშვილის გარეშე ჩაიარა. საპატრიარქომ პროევროპული აქციების აქტიურ მონაწილე არქიმანდრიტს ივანიშვილისა და კრემლის კრიტიკა არაპატია. ზნეობის კომისიის გადაწყვეტილების შესახებ დოროთე ყურაშვილმა საპატრიარქოს მიერ სოციალურ ქსელში გავრცელებული განცხადებიდან შეიტყო. კომისიამ ტახტის მოსაყდრე შიოს თავმჯდომარეობით დოროთე ყურაშვილს სხდომაზე გამოუცხადებლობასთან ერთად ოლიგარქი ივანიშვილის ავტორიტარული მმართველობისა და საეჭვო რეპუტაციის მქონე მაღალი იერარქების კრიტიკა მძიმე დისციპლინურ გადაცდომად ჩაუთვალა. სასჯელის სახით დოროთე ყურაშვილი ქვემო ბეთლემის ტაძრის წინამძღვრის მოვალეობიდან გაათავისუფლეს და სამების ლავრაში მღვდელ მსახურად გაამწესეს. ზნეობის კომისიამ გადაწყვეტილებას საფუძვლად დოროთე ყურაშვილის სატელევიზიო, მათ შორის ფორმულას ეთერში გაკეთებული განცხადებები და ამბიონიდან მისი სწავლებები დაუდო. მევწმენდ ეკლესიას იმ უნამუსობას, რომელიც ზოგიერთს ჩაუდენია და გაუკეთებია თავისი მდუმარებით თუნდაც. სახელმწიფო მთავრობა გაიხადეს უფროსად და აქ უკვე გაქრა ის, რომ ქრისტეა ჩვენი უფროსი. მე დღეს მსჯის რუსეთის ეკლესია და ბიძინა ივანიშვილი. ეს არის მათი დავალება. ეპარქიულმა კომისიამ დასკვნის სახი დაადგინა, რომ არქიმანდრიტ დოროთეს მხრიდან კვლავ იკვეთება დისციპლინური და ზნეობრივი ხასიათის დარღვევები. კერძოდ, ცილისწამებლური, ასევე მღვდლისა და მონაზვნისათვის შეუფერებელი სხვა ქმედებები. კომისიაზე მისული არქიმანდრიტი დოროთე ყურაშვილი დღეს საპატრიარქოში არ შეუშვეს. მაღალი იერარქებმა რეჟიმის კრიტიკოს არქიმანდრიტს დაცვის თანამშრომლის პირით შეუთვალეს, რომ სპეციალურ კომისიას, რომელიც მის გასასამართლებლად მოიწვიეს, თავად ვერ დაესწრებოდა. საპატრიარქოს ადმინისტრაცია მიზეზად ის დაასახელა, რომ კომისია დახურულია და მედიას მისი გაშუქების უფლება არ აქვს. დოროთე ყურაშვილი მოითხოვდა, რომ სხდომა საჯარო ყოფილიყო, რადგან კომისია ახსნა განმარტებებს სწორედ საჯარო განცხადებებისთვის თხოვდა. არავინ არ არის საძალადოდ მოსული. ხო, აი ახლა გვეტყვიან, თქვენს გაიგებთ. მამა დოროთე მიიჩნევს, რომ რეჟიმი სამოქალაქო პოზიციისთვის საპატრიარქოს ხელით ასამართლებს. თუ როგორ აძლევს სასულიერო პირი თავს უფლებას, ივანიშვილის მმართველობა გააკრიტიკოს და ოკუპანტი რუსეთი მტრად გამოაცხადოს. დასჯილი არქიმანდრიტი ხელს ტახტის მოსაყდრე შიო მუჯირს ადებს. დოროთე ყურაშვილის მტკიცებით, სენაკისა და ჩხოროწყუს ეპარქიის მიტროპოლიტი საპატრიარქოში ჩრდილოვანი მმართველის როლს ასრულებს და საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში რუსული გავლენების გაძლიერებითაა დაკავებული. ჩემი დანაშაული არის ის, რომ მე ვამხელ რუსეთს, მე ვამბობ, რომ რუსეთი ჩვენი სისხლით ვერ გაძღა და მე ვამბობ იმას, რომ საქართველო მიიტაცა ივანიშვილმა, მე ვამბობ იმას, რომ ეს მცირე ჯგუფი საპატრიარქოში, რომელიც არის შესახლებული, არის რუსული, არიან ადამიანები, მღვდლები, ეპისკოპოსები, რომლებსაც თუ ეპისკოპოსობას ამ მღვდლობა შეუჩერებ, მაშინ მისგან არაფერი არ დარჩება. მე რაც არ უნდა მღვდლობა შემიჩერონ, მე ვარ დოროთე და ჩემგან დარჩება ის რაც ვარ. მამა დოროთეს წინააღმდეგ წამოწყებულ შიდა საეკლესიო მოკვლევასა და ამის საფუძველზე მის დასჯას წინ რეჟიმის წარმომადგენლების მხრიდან სასულიერო პირის საჯარო შეურაცხყოფა და მუქარა უწყოდა. მეც არ დავეჯერე და მგონია, რომ აი ხელოვნური ინტელექტის შექმნელია ის, რასაც ვუყურეთ, რომ საერთოდ სასულიერო პირმა არც უნდა ილოცოს და ზოგადად მისი შეხედულებები არის სერიოზული რევიზია იმ დოგმებისა, რომელიც გააჩნია
მართლმადიდებლურ სარწმუნოებას. ვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან და გვაცილე უბედურება. ოცნების წარმომადგენლების შეურაცხმყოფელ განცხადებებს მალევე მოჰყვა საპატრიარქოს რეაგირებაც. არქიმანდრიტის საეპარქიო კომისიაზე ზედიზედ ორჯერ დაიბარეს. დოროთე ყურაშვილის თანამოაზრე სასულიერო პირები დარწმუნებულნი არიან, რომ რეჟიმის კრიტიკოს არქიმანდრიტს კრემლთან მჭიდროდ დაკავშირებული ოლიგარქი ივანიშვილის ჯის და ამ საქმეში საპატრიარქოს მაშველ რგოლად იყენებს. ამადოროთე ამხელდა რუსეთს, ამხელს ბიზნესს, ამხელს ქართულ ოცნებას, ამხელს იმ სასულიერო პირებს, რომლებიც რუსეთის მხარესგანაა და ეს პირდაპირ შეეხო მეუფე შიოს, როგორც ჩანს, ძალიან დიდი გეგმები აქვს რუსეთს მეუფე შიოზე დაყრდნობით, იმიტომ რომ ეს ადამიანი არა მხოლოდ ეპისკოპოსად, არამედ უკვე გათვლილიც კი აქვს შეიძლება და ნამდვილად ესე იქნება მომავალ პატრიარქადაც, იმიტომ რომ ზუსტად ესეთი პრორუსი პატრიარქი ჭირდებათ მათ. როგორც მამა დოროთე დგას სისტემის მიერ ჩაგრული მოქალაქეების გვერდით, ზუსტად ასე დაუდგნენ მას თავად მოქალაქეებიც. საპატრიარქოსთან სასულიერო პირებთან ერთად სამოქალაქო აქტივისტებიც მივიდნენ. არქიმანდრიტს სოლიდარობა გამოუცხადეს და მის წინააღმდეგ საპატრიარქოს მიკერძოებული უსამართლო ქმედებები გააპროტესტეს. არქიმანდრიტ დოროთე ყურაშვილი თავისი ცხოვრებით, თავისი განვლილი გზით, მისი საძმო განასახიერებს ბრძოლას საქართველოს სახელმწიფოებრიობისთვის, საქართველოს სამოციქულო ეკლესიის დასაცავად. ყველა ადამიანი, რომელიც სისტემის წინააღმდეგ იბრძვის, არ უნდა დავტოვოთ მარტო მით უმეტეს ისეთი მნიშვნელოვანი პიროვნება, როგორც დოროთე ყურაშვილია. ეპარქიის კომისიას საპატრიარქოს ტახტის მოსაყდრე შიო ხელმძღვანელობდა. კომისიის წევრები პატრიარქის ქორეპისკოპოსი თეოდორე ჭუაძე, პატრიარქის მდივანი მიქაელ ბოტკოველი და დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე იყვნენ. საეკლესიო განჩინებას პატრიარქის მდივნის დეკანოზ მიქაელ ბოტკოველის ხელმოწერა აქვს.